ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში რეგიონული სიახლეების დროა, ეთერშია თოქშოუ დედოფლისწყაროს საათი, მე ილია მარტყოფლიშვილი ვარ, საღამომშვიდობისა. დედოფლისწყაროს ახალი გამგებელი ჰყავს საკრებულომ, გამგებლის ვაკანტურ ადგილზე 90 წლის ნიკოლოზ ჯანიაშვილის კანდიდატურა დაამტკიცა. თუმცა საკრებულოს აპარატს სხდომაზე მედია არ მიუწვევია და სხდომის ანონსირება არ მოუხდენია, რის გამოც გამგებლის დამტკიცების შესახებ რეპორტაჟს ვერ შემოგთავაზებთ. წესით ბოდიშს თქვენს მიერვე არჩეული საკრებულო უნდა იხდიდეს, თუმცა ვიზუალური მასალის არარსებობის გამო მაყურებელს მე ვუხდი ბოდიშს. აქვე გეტყვით, რომ ახალი გამგებლის გაცნობის საშუალება ობიექტივის მაყურებელს და მსმენელს მომავალ კვირას მიეცემა. 9 მარტს ჩვენი სტუდიის სტუმარი დედოფლისწყაროს ახალი გამგებელი ნიკოლოზ ჯანიაშვილი იქნება. ვიდრე გადაცემის მთავარ თემაზე გადავალთ, საინფორმაციო კოლაჟი ნახოთ ჩვენი რეპორტაჟიდან. ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებზე ეგრეთ წოდებულ ნათლისწყლის ხეობაში დაახლოებით 1000 ჰექტრამდე საძოვარი დაიწვა. ნაკრძალის ადმინისტრაციის განცხადებით, ცეცხლი სავარაუდოდ მწყემსების მიერ გაჩნდა, რაც ბოლო დროს გახშირდა. ადმინისტრაცია დამნაშავე მწყემსის ვინაობას აკონკრეტებს. მათი მტკიცებით, ხანძარის სამართალ დამღალ ნოდარ ჯიხიაშვილის ცეცხლთან გაუფრთხილებელი მოპყრობის შედეგად გაჩნდა, რომლის ლიკვიდაციაც ადმინისტრაციის დაცვის თანამშრომლების და სახანძრო სამაშველო სამსახურის მიერ მოხერხდა. წყემსის მიმართ უკვე შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი ამავე კოდექსის 76 მუხლის მეორე ნაწილით, რაც 200 ლარამდე ჯარიმას ითვალისწინებს. ვაშლოვანის კომპლექსური ნაკრძალი დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში, შირაქის ზეგანზე, საქართველოს უკიდურეს აღმოსავლეთ ნაწილში, თბილისიდან 200 კილომეტრში მდებარეობს. ნაკრძალად 1995 წელს გამოცხადდა. საერთო ფართობი 4868 ჰექტარი, ტყით დაფარულია 4032, დანარჩენი ნაწილი ველებს, უდაბნოს, ხევებს და ალესილებს უჭირავს. ვაშლოვანი უნიკალური მცენარეებით გამოირჩევა. ახალი ამბულატორიის მშენებლობის პროექტის ფარგლებში დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ არბოშიქში ამბულატორია დამონტაჟდა. სამუშაოებს კახეთის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის გამგებელი ნიკოლოზ ჯანიაშვილი ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად დაესწრო. ყველა ამბულატორია სტანდარტულია და ჯამში 41-42 კვადრატული მეტრია. შენობა მომზადებულია სენდვიჩ პანელებისგან, რომელიც ორი გამათბობელით და ორი სველი წერტილით აღიჭურვება. აღსანიშნავია, რომ შენობის გარე და შიდა ინფრასტრუქტურა სრულადაა ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ამბულატორიების კონსტრუქციები საქართველოში იწყობა. მას შემდეგ, რაც მუნიციპალური განვითარების ფონდი შენობის ინფრასტრუქტურის მოწყობას დაასრულებს, ამბულატორია ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში გადავა, აღიჭურვება და ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო მომსახურებას გაუწევს. განსაკუთრებული პრიორიტეტებად იქნა დაყოფილი და შეირჩა ის სოფლები, სადაც აქამდე საერთოდ არ იყო ამბულატორია და მოსახლეობა საერთოდ ვერ სარგებლობდა იმის გამო, რომ არ იყო მისასვლელი ადგილი, სადაც ექიმი უმასპინძლებდა ამ შემთხვევაში პაციენტს. რამდენად რეალურია დედოფლისწყაროს გაუდაბნოების საფრთხე და რამდენ წელიწადში შეიძლება დადგეს მოსახლეობის გადასახლების საკითხი? როგორ უნდა შევაჩეროთ კლიმატის ცვლილება და რა ნაბიჯი უნდა გადადგას დედოფლისწყარომ გაუდაბნოების პროცესის შესამცირებლად? ჩვენი რეპორტაჟი. დედოფლისწყაროს ყველაზე მეტად ემუქრება გაუდაბნოება და მაგისი ნიშნები უკვე სახეზე არის. დედოფლისწყაროს ემუქრება ნიადაგის დამლაშება. შედეგები უკვე უარყოფითი სამწუხაროდ უკვე სახეზე არის. დედოფლისწყაროს ასევე გვალვების საკმაოდ სერიოზულად ემუქრება. დედოფლისწყაროს ემუქრება სეტყვები. ასეთ არასასიამოვნო პროგნოზს მეცნიერებათა დოქტორი კობა კობალაძე აკეთებს. მისი თქმით, ის რომ დედოფლისწყაროში სხვადასხვა ბუნებრივი კატაკლიზმებია მოსალოდნელი, ამაში ბრალი ადგილობრივ მოსახლეობასაც მიუძღვის. ამის მიზეზი კი მიწის ნაკვეთების არასწორი დამუშავება და კარსაცავი ზოლების მასობრივი განადგურებაა. გაეროს ექსპერტების დასკვნის თანახმად, საქართველოში გაუდაბნოებისკენ ყველაზე მეტად დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტია მინდრეკილი. ეროზირებულია მიწა, შემცირებულია ნალექები და სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების მოსავლიანობა. პირველ რიგში საქმე იმაში არის, რომ დედოფლისწყაროს ყველაზე მეტად ემუქრება გაუდაბნოება და მაგისი ნიშნები უკვე სახეზე არის. დედოფლისწყაროს ყველაზე მეტად ემუქრება ნიადაგის დამლაშება. შედეგები უკვე უარყოფითი სამწუხაროდ უკვე სახეზე არის. დედოფლისწყაროს ასევე გვალვების საკმე სერიოზულად ემუქრება. დედოფლისწყაროს ემუქრება სეტყვები, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით შარშან რამდგომარეობაში ჩააგდო საქართველოს მთლიანად.
განსაკუთრებით კახეთი. ამიტომაც მისი პრევენცია ახლა სიტყვისაც და იმისაც ჩვენ ვერ მოვახნევთ, მაგრამ უშუალოდ აი ამ ასე თქვათ დანაშაულებიდან, რაც კი ამ დედოფლის წყაროს მოსახლეობაზე იქნა გაწეული, ეს კოლა ეს ასე შემდგომ სიტყვა გარკვეული წიგნი თვითონ ადამიანებს საქაურმა ცხოვრებლებსაც მიუძღვით. ეს არის თვითონ ნიადაგის დამუშავება და ნიადაგის ქუსლის წარმოქმნა სისტემატიურად ერთი და იგივე სიღრმეზე ხნით. ეს არის თვითონ აი ამ მასაფარების გაჩეხვა და ასე შემდგომ. ამიტომაც ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა არის, რომ აი ეს კლიმატური პირობები გამოყენებული იქნას ადამიანთა საკეთილდღეოდ. ჭარბი ძოვება კი ვითარებას უფრო ართულებს. სპეციალისტები დედოფლის წყაროში გადაძოვების საშიშ მაჩვენებელს მიენიშნებენ. მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე ბეკა გონაშვილი ადასტურებს, რომ ჭარბი ძოვების პრობლემა სერიოზულად დგას. მისი მტკიცებით, საძოვრის ფასი არარეალურად და სრულიად უსაფუძვლოდ გაიზარდა. მეცხვარე კი იძულებულია თანხები დაზოგოს. კონაშულის განმარტებით, იქ სადაც ერთი ცხვარი უნდა ძოვდეს, 3-4 სული ბალახობს. ეს არის საძოვრები. საძოვარზე იყო 3 ლარი გადასახადი და გახდა 15 ლარი. ანუ მე ძალიან ისე მოკლედ და ისე აღვნიშნეთ. 1 ჰექტარზე უნდა იყოს 1 სული ცხვარი. აი ზოგადად რო ავიღოთ, ეს ჯერ კიდე კომუნისტების დროინდელი ნორმით. შესაბამისად, ეხლა გამოდიოს ჩვენ საქართველოში გვაქვს რაღაც დაახლოებით 250000 ჰექტარი საძოვარი და გვყავს დაახლოებით 700000 სული ცხვარი. შესაბამისად უკვე გამოდის რომ 1 ჰექტარზე ყავს 3-4 ცხვარი ზედმეტი. ამიტომ ხდება ჩვენსკენ განსაკუთრებით დედოფლის წყაროს და სიგნალს გვაწუხებს ეს გაუდაბნოების პრობლემა. ანუ ზამთრის საძოვრებზე ცხვარი იმყოფება აი ახლა ოქტომბრიდან ნოემბრიდან დაახლოებით აპრილ-მაისის თვემდე. ანუ გაზაფხულზე, როდესაც ვეგეტაციის პერიოდი აქვს მცენარეს, იმ პერიოდში ეს ცხვარი იქ არის, იმას ჭამს და ფეხით თელავს. და რაც უფრო მეტი ცხვარი არის იმ ერთ რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე, უფრო მეტი ფეხით თელავს ამ ბალახს. შესაბამისად, ვეღარ იზრდება და უფრო ხრიოკდება ჩვენი მხარე. შესაბამისად, არავის არ დაუთვლია, რომ რატო უნდა გამხდარიყო 3 ლარიდან 15 ლარამდე. აი სამწუხაროდ ეს ძალიან ძალიან დიდი პრობლემაა თქვენთან სიუჟეტშიც, ყველა მაგას ჩივს და ყველა მაგას ამბობს, იმიტომ რომ იცით რა არის, შეიძლება მე 15 ლარი გადავიხადო რახან ჩემი არის, მაგრამ სხვა ფერმერი რომელიც ქირავს იმას უწევს 45 ლარის გადახდა, 30 ლარის გადახდა. და წარმოიდგინეთ ახლა იმის მდგომარეობა. 40 ლარი როგორ გადასახდელი და 1 ჰექტარზე 1 სული ცხვარი უნდა ყავდეს. აბა როგორ გაშეინახა? აი ეს ხარჯი მე რაც თქვენ დაგითვალეთ 140 ლარი კი არა, გავხდება 200 ლარი. რა გზებით ებრძვის დედოფლის წყარო გაუდაბნოების პროცესს? გადაიქცევა თუ არა პურის ბეღლა წოდებული დედოფლის წყაროს რაიონი უდაბნოდ? უკვე მერამდენე წელია ევროკავშირის გაეროს პროგრამების, USAID-ის ამერიკის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით სხვადასხვა აქტივობები მიმდინარეობს, რომელთა განმახორციელებელი ორგანიზაციები არიან GIZ-ი, კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი CENN-ი, Mercy Corps-ი და სხვა. გერმანიის ტექნიკური თანამშრომლობის საზოგადოებამ ქარსაცავების აღდგენის პროექტი დააფინანსა. ევროკავშირის დაფინანსებით კი დედოფლის წყაროს სოფლებში ცალკეულ ოჯახებში მზის ჰელიო, წვეთოვანი რწყვის სისტემები და სათბურები მოეწყო. დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ დედოფლის წყაროს საათს. ბოლო წლების განმავლობაში სხვადასხვა საერთაშორისო გარემოს დაცვითი ორგანიზაციები მეგობარი ქვეყნების ფინანსური დახმარებით დედოფლის წყაროში მასშტაბურ პროექტებს ახორციელებენ. როგორ უნდა შევაჩეროთ დედოფლის წყაროში გაუდაბნოების პროცესი? ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ სტუდიაში სტუმარი დედოფლის წყაროს გამგეობის არასამთავრობო ორგანიზაციებთან ურთიერთობის სპეციალისტი ანა ბენაშვილი. გახლავთ ჩვენი სტუმარი. საღამოშვიდობისა, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. საკმაოდ პრობლემატური საკითხია გაუდაბნოება, რომლის ნიშნებიც უკვე ითქვა, რომ დედოფლის წყაროში ყველაზე მეტად გამოიკვეთა. ვიდრე გადავიდოდეთ იმაზე, თუ რა განხორციელდა, მოდით მანამდე ვისაუბროთ, თქვათ, რამდენად რთული პრობლემაა ეს დედოფლის წყაროში და რამდენად სერიოზულად დგას ეს დღევანდელ რეალობაში? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს. გაუდაბნოების საკითხი,
რომელიც კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, ეს არის გლობალური პრობლემა და ეს არ არის მარტო დედოფლის წყაროს პრობლემა, ეს არის მსოფლიო პრობლემა, რა თქმა უნდა, საქართველოს პრობლემა და მე ვიტყოდი, რომ საქართველოსი ამ ხრი ყველაზე მოწყვლადი არის აჭარის რეგიონი და კახეთის რეგიონი. და კახეთის რეგიონში მეტწილად უფრო დედოფლის წყაროა რისკის ზონაში საგარეჯო სიღნაღე. მაგრამ განსაკუთრებულ ზარალს მაინც დედოფლის წყარო იღებს, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება და გაუდაბნოება პირდაპირ კავშირშია სოფლის მეურნეობასთან. და მოგეხსენებათ, რომ დედოფლის წყაროს რაიონი თავისი სავარგულებით სახნავს, თესი ფართობებით, საძოვრებით არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი რეგიონი. შირაქის ველი თავისთავად საქართველოში პურის ბეღლად წოდებულია და მოგეხსენებათ, რომ აი ამ ცვლილებების, კლიმატის ცვლილების შედეგად, რა თქმა უნდა, აღარ არის ისეთი ნაყოფიერი მიწები, როგორიც ადრე იყო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შემდგომ აისახება იმაზე, რომ როდესაც ვერ ხდება სათანადოდ ნიადაგის დამუშავება, როდესაც შესაბამისი აგროვადების პერიოდში, ვთქვათ, არასხელსაყრელი კლიმატური პირობებია, მე ამ შემთხვევაში ვგულისხმობ გადაბმით ცხელ დღეებს. ანუ როდესაც გადაბმულად რამდენიმე დღის, რამდენიმე კვირის განმავლობაში, აი სწორედ როცა მცენარე უნდა განვითარდეს, როცა ამ პერიოდში არის გვალვიანი დღეების სიხშირე, თავისთავად ეს უკვე იწვევს დაზიანებას, მცენარის დაზიანებას და შესაბამისად მოსავალიც არის ნაკლები. ეს ყველაფერი თავისთავად გავლენას ახდენს მოსავლის რაოდენობაზე, ფერმერის შემოსავლებზე და საერთოდ მოსახლეობის სოციალურ ფენზე. კლიმატის ცვლილება თავისებურ გავლენას ახდენს არამარტო სახნავსათეს ფართობებზე, ეს ჩვენ აგერ სიუჟეტშიც ვნახეთ ახლა, ძალიან დიდ გავლენას ახდენს საძოვრების დეგრადაციაზე. თუნდაც ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი. არის კიდევ ის ფაქტორიც, რომ როდესაც უკვე ბოლო ათეული წლების განმავლობაში საერთოდ აღარ ხდება საძოვრების აღდგენა, განახლება, ისეთი აგროტექნიკური ღონისძიებების ჩატარება, რომელსაც თქვათ ადრე, როდესაც კოლმეურნეობები არსებობდა, ეს გეგმიურად ხდებოდა თითქმის ყოველწლიურად და შესაბამისად ასევე ხდებოდა მონაცვლეობით ძოვება და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავის შედეგს იძლეოდა. მაგრამ იმის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დაირღვა. და მე ვიტყოდი, რომ აი ამ სხვადასხვა პროექტების ფარგლებში ეხლა ჩვენ მუშავდება გაეროს მესამე ეროვნული შეტყობინების პროგრამა. მიმდინარე პროექტებზე გადავალთ, მინდა კითხოთ, აი ბატონმა კობა-კობალაძემაც აღნიშნა, რომ ადამიანებს მიუძღვით ამ პროცესში წვლილი. აი ნუ გლობალურად გასაგებია, თუმცა უშუალოდ დედოფლის წყაროში ადგილობრივ მაცხოვრებლებს რა როლი აქვთ იმაში, რომ დედოფლის წყაროში უფრო მეტად დაჩქარდა ეს პროცესი? მოსახლეობაზე რაც არის დამოკიდებული. მე ვიტყოდი, რომ არ უფრთხილდებიან, თუნდაც ახლა მე ვერ დავასახელე წეღან, მინდოდა ჩამომეთვალა ნიადაგის დეგრადაციის საკითხი, რომელიც თითქოს კლიმატის ცვლილების შედეგიც არის, რომ გამოშრობა ხდება, მაგრამ რომ არ არსებობს ქარსაფარი ზორები, ესეც თავისთავად გავლენას ახდენს ნიადაგის ნაყოფიერებაზე. ამ ბოლო დროს რატომღაც დამკვიდრდა ესეთი ტრადიცია, რომ როდესაც ამზადებენ ნიადაგს იმისთვის, დასათესად ამზადებენ, ხდება მინდვრების გადაწვა. აი ამ მინდვრების გადაწვის დროს ზიანდება არამარტო ნიადაგის ზედა საფარი, ჰუმუსოვანი ფენა, არამედ უკონტროლობის გამო ეს ცეცხლი გადადის ქარსაცავ ზოლებშიც. და ქარსაცავების თითქმის 100% არის დეგრადირებული დღეს, მე ვიტყოდი. ეს დეგრადირების ხარისხი არის სხვადასხვა. ზოგ ადგილას შეიძლება ის 100%-ით იყოს დეგრადირებული, მაგრამ არის, რომ აი მარტო ზედა საფარია, თქვათ, შერჩენილი დაახლოებით 20%-ში, მაღალი იარუსია შერჩენილი, დაახლოებით 30% უფრო დაბალი იარუსის ქარსაცავებია შერჩენილი, მაგრამ არის დანარჩენი 50%-ზე მეტი, არის სრულიად განადგურებული. და ეს ხდება, რა თქმა უნდა, ადამიანთა ხელით. როდესაც იწვება, ანდა როდესაც ენერგო
Deficitis period, Shirotsa Gajirovic Lebi, Omosakloba, Sasheshet, Ireneb Damas, Carsets of Zolops, Imidorum, Pactura, Trent, Res Resursi Agargox, the Escola Peri, Tundatis from Trent Agargox, Sis Garga, Gavlina Sartes. Aseve, Sazorebis, Amaskana, Irobesis, Romukatra, Kedevis, Zonashi, Ramdenimus, Sazuris Pira Sopeli, Gazipiz Rebuli, Ramde Ararista, Matsu alternative, Patrick, Argachnia. Შედარებით უკეთესი სიტუაცია ახლა ჯალის ტყეებში, სადაც შემორჩენილია ჯერ კიდევ, მაგრამ იქ დაწესებულია, რა თქმა უნდა, ჯარიმა იმისთვის, რომ ვინც შევადა იქ, თქვათ, მოჭრის არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს დაცულ ტერიტორიებში შედის და აკრძალულია, მაგრამ არის შემთხვევები, როცა მაინც შედის მოსახლეობა იქ, იმიტომ რომ მეტი გამოსავალი არ აქვს, მაგრამ შემოდის სხვა მუნიციპალიტეტებიდან, მაგრამ ძალიან ძვირი უჯდება ტყიდვა და ამდენად სოციალური ფაქტორებიც განაპირობებს ამ ყველაფერს, მაგრამ არის დაუდევრობის თემაც. როდესაც იცის, რომ ის არ უნდა გააკეთოს, მაგრამ ამას მაინც აკეთებს. Არის კიდევ ის, რომ ეკონომიკურად უჭირს ხალხს და იგივე საძოვრების აღდგენა, საძოვარს სჭირდება სასუქის შეტანა ყოველ წელს, სჭირდება შეთესვა ბალახოვანი, როცა გაღარიბებულია იქ ბალახოვანი საფარი, მაგრამ ამას ვერ ახერხებენ. Უკვე ძალიან დიდი თანხები ჭირდება და ნუ სხვადასხვა ფაქტორებია, რომელიც იწევს კიდევ ასეთ, რომელსაც მივყევართ ასეთ შედეგებამდე. Ай დაუდევრობა ვახსენეთ და აი რეპორტაჟშიც იყო რომ ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებზე ხანძრის შემთხვევები გახშირდა. Მიუხედავად იმისა რომ აქ დაცული ტერიტორიებია, უნდა ითქვას რომ პრობლემა როდესაც დაცულ ტერიტორიებზეც მწავედ დგას, აქ უკვე ნათელია რა ვითარება იქნება დაუცველ ტერიტორიებზე. Აქ უკვე დაცულ ტერიტორიებშიც აღიარებენ, რომ ხელოვნურად ცდილობენ წემსები ტერიტორიის გადაწვას, რათა ახალი ბალახი წამოვიდეს შემდეგ და უკვე შემოიღეს ფინანსური სანქციები, რითიც ცდილობენ ეს ვითარება გააკონტროლონ. Კარგით, გადავიდეთ განხორციელებით. Ხო, მე მინდა თუ შეიძლება თქვა ეს გადაწვა, კიდე ეს არ არის იმის, რომ ახალი ბალახი წამოვიდეს, ეს პირიქით, შეიძლება ამან უფრო დააზიანოს, ისე რომ არასწორი მიდგომა ამ შემთხვევაში საკითხთან. Კარგით, გადავიდეთ განხორციელებულ პროექტებზე. Ბოლო რამდენი წელია დაახლოებით, რაც დედოფლის წყარომ დაიწყო გაუდაბნოებასთან ბრძოლა? Მე ვიტყოდი ბოლო 5 წელი, მაინც 5-6 წელი, რაც დედოფლის წყაროში შემოვიდნენ საერთაშორისო ფონდები 2009 წლიდან ხორციელდება საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც დაინტერესდნენ ამ თემით და საკმაოდ სოლიდური დახმარება გაგვიწიეს. Მე ვიტყოდი პირველა, როდესაც ეს იყო, როდესაც მომზადდა გაეროს მეორე ეროვნული შეტყობინების დოკუმენტი, ეს ქალბატონი, მე მინდა ძალიან დიდი პატივისცემით მოიხსენიო, ქალბატონი მარინა შვანგირაძე, რომელიც იყო ჩართული აი ამ პროგრამის შემუშავებაში და სწორედ მაშინ მოხდა ამ საკითხის შესწავლა. საერთოდ, როდესაც რაიმე პროექტი იწერება, ყოველთვის მიმდინარეობს წინასწარ კვლევა, რა მდგომარეობაა და რა შეიძლება გაკეთდეს. Და სწორედ აი მის მიერ შემუშავებული დოკუმენტი კომენტის საფუძველზე მოხდა, რომ დაინტერესდა გერმანიის მთავრობა. ამ კვლევების შედეგად გამოიკვეთა, რომ კლიმატის ცვლილებამ დღის წესრიგში და გაუდაბნოების საკითხმა დღის წესრიგში დააყენა ქარსაცავების აღდგენის პრობლემა, რომ განადგურებულია ქარსაცავები და ნიადაგის დეგრადაციას თავისთავად არა შეიძლება ხელს უწყობდეს არასწორი ექსპლუატაცია ნიადაგის, მაგრამ ასევე თუ კლიმატის ცვლილება მოიტანა ის, რომ ქარიშხლები, ძლიერი ქარები გახშირდა და ხშირად იკარგება ჰუმუსოვანი ფენა, რო ძლიერი ქარების შედეგადა თუ ქარსაცავი არ იცავს მინდორს, რა თქმა უნდა, ზარალი იქ უფრო ორმაგდება და სამაგდება. Და გამოიკვეთა, რომ არ არსებობს დედოფლის წყაროში ასევე მე ცოტა ისე არც მთლად გადახვევა არ არის თემისა, ნიადაგის ხარისხის განმსაზღვრელი ლაბორატორია, რომელიც შეამოწმებდა და გაიგებდნენ უბრალოდ ფერმერები იმ კონკრეტულ დროს, თქვათ იმ კონკრეტულ პერიოდში, რომელი სასუქი სჭირდება ნიადაგს. Ანუ შეაქვთ მხოლოდ, ხშირად შედის მხოლოდ ერთი და ერთი სახის სასუქი, რაც თავისთავად უკვე ნიადაგის დაბინძურებასაც იწვევს. Ასე ვთქვათ, მარტო აზოტოვანი სასუქი
სასუქის შეტანა შეიძლება არ იყოს საჭირო, იქ შეიძლება ფოსფორიანი სასუქის შეტანაც იყოს საჭირო და ამდენად ის რომ ლაბორატორიული კვლევები არ ხდება, ეს თავისთავად არ იწევს იმ შედეგს, რომ შეიძლება ზუსტად ის სასუქი ვერ შეიტანოს ფერმერმა, რომელიც სჭირდება ნიადაგის გაუმჯობესებისთვის, ნიადაგის ხარისხის გაუმჯობესებისთვის, რაც არის. Და ამიტომ პირველ რიგში დადგა დღის წესრიგში სწორედ ქარსაცავი ზოლების გაშენება და ფაქტიურად პროცესი დაიწყო კიდეც ძალიან კარგად, როდესაც გერმანიის მთავრობამ, გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად, გერმანიის მთავრობამ ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია და ფაქტიურად 35 ჰექტარზე მოხდა ქარსაცავი ზოლების აღდგენა და ეს პროცესი დღემდე გრძელდება. ახლა ჩაერთო კიდევ ავსტრიის განვითარების სააგენტო და ახლა თვითონ უშუალოდ ფერმერთა ასოციაცია დამოუკიდებლად ახორციელებს ამ საქმიანობას და დღემდე გრძელდება ეს პროცესი, ქარსაცავების აღდგენის პროცესი. აი, ვახსენეთ, რომ ქარსაფარი ზოლების აღდგენა დაიწყო, თუმცა რიგ შემთხვევებში გვაქვს სურათი, რომ გადამხმარია ეს ტერიტორიები, მიუხედავად იმისა, რომ ამ ნერგებს აქვთ დამცავი საფარი. რამდენად სწორად იქნა შერჩეული და როგორ იქნა ეს სახეობები შერჩეული? სახეობები შეირჩა ის სათესლე მასალა, აი ამ სახეობების მოპოვებული იქნა თვითონ დედოფლის წყაროში და შერჩეული იქნა ის სახეობები, რომლებიც კლიმატს იყო შეგუებული, დედოფლის წყაროს კლიმატს. და მე გეტყვით, რომ ახლა დაზიანდა გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა, ნერგების, მაგრამ სადღაც 65-70% მაინც გადარჩენილია და მაინც რაღაც ზრდასრულ ასაკს მიაღწია ამ ნერგებმა. და ამიტომ პერიოდულად ხდებოდა ჩანაცვლება ამ გამხმარი ნერგების. ასე რომ ჩვენ იმის გამო, რომ ვთქვათ, რაღაც ნერგი დაზიანდა, ამის გამო ეს პროცესი არ უნდა შეჩერდეს და ეს უნდა გაგრძელდეს. ასევე ჰქონდა კიდევ ადგილი თვითონ დაზიანებას, ანუ ვერ იცავდნენ ისე თვითონ ფერმერები, არ ვიცი თვითონ წყემსები, ხშირად გვინახავს იქ საქონელი შესული, რომელიც აზიანებს. ანდა სულაც ადამიანებს, მიუხედავად იმისა, რომ ის დამცავი, რაც ნერგს აქვს გარშემო, ხშირად შემოცლილი აქვს და ესეც ალბათ დაუდევარი მოპყრობა საზოგადოების, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მაინც დიდი ნაწილი, მაინც დიდმა ნაწილმა გაიხარა ნერგების და ასე რომ უნდა გაგრძელდეს თვლიე. ადგილობრივ პრესაში იწერებოდა ხოლმე, რომ ზედმეტად დაბალი ასაკის, ასე ვთქვათ, ნერგები შეირჩა და ამიტომ მივიღეთ ცუდი შედეგი. ეს რამდენად სწორად იყო გათვლილი და ნუ იყო ესეთი ფრაზებიც, რომ პროექტი ჩავარდა, ესეთი შეფასებები. რამდენად ეთანხმებით თქვენ ამ მოსაზრებას? მე ვერ ვიტყვი, რომ პროექტი ჩავარდა. სხვათაშორის, როცა ეს სტატიები იწერებოდა გაზეთში, მე დავინტერესდი და სპეციალისტებს ვკითხე, რომ რამდენად სწორი იყო ესეთი მიდგომა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ დიდი ნერგების, დიდი ასაკის ნერგების ვითარება ვერ გაუმჯობესდა. არა, ეს არ არის პირიქითო მითხრეს, რაც უფრო ენერგიო მცირე ასაკის არის, უფრო კარგად ეგუება კლიმატს და უფრო იოლად, აი ადაპტირების უნარი უფრო უკეთესი აქვს. და ეგ არ არის, რა ვიცი, განსაზღვრელი, როგორც მითხრეს სპეციალისტებმა. დიახ, თქვენც უკვე არაერთი წელია ამ კუთხით ჩართული ხართ აი ამ საქმიანობაში და მოდით ახლა უფრო კონკრეტულად შევეხოთ ცალკეული სოფლების მიხედვით, რომ განვიხილოთ. იყო სხვა პროექტებიც გარდა და რომ დავკონკრეტდეთ, ქარსაცავი ზოლების აღდგენა რა ტერიტორიებზე მოხერხდა ჯერ და შემდეგ გადავიდეთ სხვა სოფლებზე. ქარსაცავი ზოლების აღდგენა ჯერ მხოლოდ შირაქის ტერიტორიაზე მიმდინარეობს და აი მაგალითად ტარიბანაში ყველაზე მეტად, ყველაზე მოწყვლადი ტარიბანის ზონა, მაგრამ აქ ჯერჯერობით ქარსაცავი ზოლები არ გაშენებულა. ახლა გვაქვს მცდელობა, რომ ჩვენ წარმოადგინეთ კიდევ გამგეობის სახელით ერთი პროექტი და ველოდებით რა პასუხი მოგვივა და ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ქარსაცავი ზოლი ტარიბანაშიც. თუმცა იყო ტყის კორომების აღდგენა. ტყის კორომების, კი, არის. მე მაგალითად გეტყვით, რომ ჩვენ აი სოფელ გამარჯვებასთან არის შემოღობილი ტერიტორია, სადაც მოხდა იქ ფიჭვების დარგვა, ასევე ელის მიმდებარე ტერიტორიაზე ელდრის ფიჭები და გაიხარა იქ ნერგების გარკვეულმა რაოდენობამ. შეიძლება ზოგი გახმა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგმა გაიხარა.
მაგრამ მე ვწვლი რომ უფრო აქტიურად უნდა მოხდეს ტყის კუნძულების და ტყის კორომების გაშენება. თუმცა აი სოფელ მირზანის შესასვლელთან მდებარე არ ვიცი ის ტყის კორომების პროექტი იყო თუ რა, თუმცა იქ ფაქტიურად განადგურებულია ის. მე ვიცი რომელ ადგილზეც ამბობთ, შემოღობილია ის ტერიტორია, სადაც ადრე ნაგავსაყრელი იყო. ეგ პროექტის ფარგლებში როგორც გითხრ, ეს დღეს აღარ არსებობს. იქ არც ერთი ენერგია აღარ არსებობს და გეტყვით რატომ. ეს გააკეთა თვითონ GIZ-ის ხელმძღვანელმა გააკეთა ეს როგორც ასეთი საჩუქარი გაუკეთა ამ სოფელს, მანდიყო ნაგავსაყრელი, სტიქიური ნაგავსაყრელი. მოხდა გასუფთავება, დაირგო ენერგები და შემოიღობა ეს ადგილი. ამ ეს არ იყო პროექტით გათვალისწინებული, ეს იყო უბრალოდ საჩუქარი. მაგრამ მე ამ რამდენიმე დღის წინ მომიწია იქ გასვლა და ნახე რომ ამ შემოღობილში საქონელი ყავს შეყვანილი მოსახლეობას და ანუ უსაფრთხოდ გრძნობს თავს და ისე რომ არც ერთი ენერგია არ არის. აი თვითონ სოფელი არ გაუფრთხილდა. თვითნასწავლი მხატვრის სოფელი მირზანი დაუდევრად იქცევა შეიძლება. შეიძლება. არა, მე თვალს სოფელზე ვერ ვიტყვი, უბრალოდ ის საქონელი ვისიც არის, აი მან უნდა იგრძნოს პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა და ალბათ სოფლის რწმუნებულმაც უფრო მეტად უნდა გაამახვილოს ამაზე ყურადღება და რაღაც პასუხისმგებლობა უნდა დააყენოს იმ ადამიანების და პასუხი მოსთხოვოს ამაზე, რომ ის რაც კეთდება, ის აღარ გაფუჭდეს. დიახ, გარდა ამისა, სხვადასხვა პროექტებით, სხვა არასამთავრობოების კუთხითაც ვრცელდებოდა. სხვა სოფლებშიც, საზღვრისპირა სოფლებთან იყო კიდევ რაღაც აქტივობები განხორციელებული, ამასაც რომ შევეხოთ. კი. ძალიან აქტიურად არის ჩართული კლიმატის ცვლილების საკითხებთან დაკავშირებით კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი, სენი, ანუ როგორც შემოკლებით ეძახიან ამ ორგანიზაციას. მათი დახმარებით განხორციელდა რამდენიმე პროექტი სოფელ მირზა, სოფელ ფიროსმანში. საპილოტო პროექტი განხორციელდა და იქ ჩამოვაყალიბეთ ასევე ფერმერთა ასოციაცია, რომელმაც თვითონ პრაქტიკულად განახორციელა საპილოტო პროექტი. ანუ როცა ყველაზე მთავარი არის კლიმატის ცვლილების დროს მოხდეს, გატარდეს პრევენცია, ანუ საადაპტაციო ღონისძიებები გატარდეს, რომ არ დაზარალდეს მოსახლეობა და სწორედ აი ამ მიზნით გაკეთდა აქ ეს პატარა საპილოტო პროექტები, შეუძინეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემები და უშუალოდ ჩატარდა სატრენინგო კურსი და თვითონ ისწავლეს ამ წვეთოვანი სარწყავი სისტემის დამონტაჟება, ანუ შემოვიდა ახალი ტექნოლოგიები, რომლითაც ისინი შეძლებენ აი ამ კაცრი გვალვის პირობებში მიიღონ მოსავალი და განავითარონ სხვა მებოსტნეობის პროფილი. პროფილის განვითარების თვალსაზრისით გაკეთდა ეს ყველაფერი. ასევე მცირე სასათბურე მეურნეობა მოეწყო. შეუსყიდეს ასევე მცირე ტექნიკა, ანუ მოტობლოკი. დღეს ძალიან აქტუალური გახდა ეს თემა, მაგრამ აი 2-3 წლის წინ მოტობლოკი საერთოდ არ ციცოდნენ რა იყო და დღეს მათ აქვთ ეს ტექნიკა და უკვე იციან მისი მოხმარების წესი. ასე რომ საკარმიდამო ნაკვეთებში შეიძლება დასაქმდეს მოსახლეობა და მან შეძლოს თავისი ოჯახის გამოკვება. და მე და თქვენ ერთად ვიმყოფებოდით აი ამ შეხვედრაზე. სხვა ანუ უჩვეულო დროს ისინი იღებენ ბოსტნეულს, მაშინ როდესაც სხვებისთვის ეს წარმოუდგენელია ნაად და წელიწადში ორჯერ იღებენ მოსტნეულს. ორჯერ, კი, და ზოგიერთი კულტურა შეიძლება სამჯერაც მიიღონ. თანაც მინდა ვთქვა, რომ ისინი ბაზარზე გამოდიან უფრო ადრე, ანუ 2-3 კვირით ადრე იღებენ ისინი მოსავალს, სანამ ლაგოდეხის მოსახლეობა და იქეთ მხარე, ვინც ძირითადად შემოდის ხოლმე ადგილობრივ ბაზარზე, ანუ ისინი უფრო ადრე იღებენ ამ მოსავალს. ვთქვათ, ხილის უფრო ადრე შემოდის, ანუ იქ შესაძლებელია კიდევ მეხილეობის განვითარებაც კიდევ ძალიან აქტუალური იყოს. როგორც ვიცი, რამდენიმე სოფელს მზის ჰელიოგამათბობლებიც დაუმონტაჟდა და ვიცით, რომ სოფელ სამთაწყაროში გაზიფიცირების პრობლემა სერიოზულად დგას, ამდენად მათთვის ცხელი წყლის არსებობა
განხორციელდა კიდევ ერთი ასეთი საპილოტე პროექტი ქალბატონ ნინო თევზაძე იმ შემთხვევაშიც ფილოსოფელ ფიროსმანთან დაკავშირებით რომ ვისაუბრეთ იქაც ქალბატონ ნინო თევზაძის პროექტი იყო სენის ეროვნული კოორდინატორი პროექტების მენეჯერი და სოფელ სამთაწყაროში განხორციელდა კიდევ პროექტი ძლიერი სოფელი მოქნილი მმართველობა სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში მოხდა ასევე წვეთოვანი სარწყავის სისტემების შეტანა, ასევე სასათბურე, ორი სასათბურე მეურნეობა მოეწყო, შევიტანეთ ასევე მზის ჰელიო გამოწყლის გამაცხელებლები, რომელიც ოჯახშიც დამოტანჯა და ფერმაშიც. მოგეხსენებათ, რომ სანიტარიული დღეს დედოფლის წყაროში არც ერთ ფერმაში თითქმის განათება არ არის. არ არის ცხელი წყალი, კი არა ცივი წყალიც არ არის, არათუ ცხელი წყალი. ამდენად სანიტარიული პირობები, პირობებზე ლაპარაკი ზედმეტია. სოფლებში ბევრ სახშიც არის. სახშიცა, კი. და ასევე მოხდა კიდევ ვენახში მოხდა წვეთოვანი სარწყავის სისტემის გამოყენება. ასევე ელექტროწყემსის გამოყენება. ელექტროწყემსი რო განმარტოთ მაყურებლისთვის რას გულისხმობს? ელექტროწყემსი არის მზის ენერგიაზე მომუშავე ეს ბატარეა უყენდება, რომელზეც ეს პარალელური ჩარტით არის მავთულები გამული, შემოღობა ხდება გარკვეული ტერიტორიის და ეს იცავს საქონლისგან იმ კონკრეტულ ტერიტორიას. ცირეოდენობის დენი და კი, სადღაც 7-8 ვოლტი, ნუ 10 ვოლტამდე შეაშინებს და დააფრთხს. ხო და უკვე ეს როდესაც უახლოვდება, ის უკვე აღარ შედის. ახლა ეს საქონელს იცავს, მაგრამ ახლა იქ თუ ადამიანი შევა, ადამიანი მოახერხებს შესვლა. ზუსტად აღარ მახსენდება, თუმცა რაღაც მახსოვს, რომ სოფელ ფიროსმანში წვეთოვანი რწყვის სისტემები მასობრივად დაურიგდა მოსახლეობას. ხო, ეს აი საპილოტე პროექტი, პირველი პროექტი, როცა გაკეთდა, უკვე მოსახლეობამ გაიგო, რომ არის აი ესეთი საშუალება, რომლითაც შეუძლიათ, რომ გვალვიან პერიოდში მოიყვანონ მოსავალი. და როდესაც შემოვიდა დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში ესეთი პროექტი USAID-ის დაფინანსებით, ბუნებრივი რესურსების ინტეგრირებული მართვა საქართველოს წყალშემკრებ აუზებში და ჩართული იყო ამ პროექტში დედოფლის წყაროც. და როცა ჩვენ საპილოტე თემებს ვწავლობდით, რა სად რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო, უკვე მოსახლეობას ჰქონდა პრეტენზია იმაზე, რომ ყველას ჰქონოდა წვეთოვანი სარწყავის სისტემა. ანუ აი იმ შემთხვევაში, პირველ შემთხვევაში გაამართლა ანუ იმ პროექტმა. ანუ მოსახლეობას გაუჩნდა мотиваცია იმის, რომ მან შეიძინოს წვეთოვანი სარწყავის სისტემა და დასაქმნეს თავის ნაკვეთში. და მეორე პროექტით უკვე საკმაოდ სოლიდური თანხა იყო და 150 ოჯახი ცხოვრობს სოფელ ფიროსმანში და 150-ვე ოჯახს შეუძინეს ამ პროექტის ფარგლებში წვეთოვანი სარწყავის სისტემა. აი უკვე რაღაც პერიოდი გასულია. რამდენად ყველა იყენებს ამას? თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად პრაქტიკულად თუ იყენებენ ეს ოჯახები? კი, იყენებენ. იცით როგორ ხდება? სეზონურად ხდება იმის გამოყენება. ეხლა ვისაც დაჭირდება, თან შეიძლება ძალიან მარტივია იმის გადატანა. პირველ შემთხვევაში სამჯერ გამოხდა ამ წვეთოვანი სარწყავის სისტემის გამოყენება ჩვენ ეს დავა კონტროლეთ და ჯერ ქონდათ სიმინდში, შემდეგ გადაიტანეს პამიდორში, შემდეგ გადაიტანეს ნიორში, სადაც დასჭირდათ, ხო, ისე გამოიყენეს. ანუ ხო, თუ ვინმე არ გამოიყენებს, ის იყო საჩუქარი ამ პროგრამიდან, თუ ვინმე არ გამოიყენებს, ისე თვითონ დაზარალდება, იმიტომ რომ ვერ მიიღებს იმ მოსავალს ისე. ვისაც შრომა არ ეზარება, ის გამოიყენებს ამ ყველაფერს და შედეგსაც მიიღებს შესაბამის. Ну, ცნობილია, რომ არა მარტო დედოფლის წყაროში ყველგან მოიშალა სარწყავი სისტემები და თუმცა ბევრ საუბრობენ იმაზეც, რომ მდინარიდან სასოფლო სამეურნეო სავარგულებზე პირდაპირ მიშვებული ნიაღვარი არც თუ სასარგებლო არის ნათესებისთვის, რადგან ის ჩამორეცხვასაც აკეთებს გარკვეულ წილად. ამ მხრივ წვეთოვანი რწყვის სისტემა რითი არის გამორჩეული, რა უპირატესობები გააჩნია, რომ და თუ იგრძნეს მოქალაქებმა, ვინც უკვე გამოიყენეს წვეთოვანი სისტემა სხვადასხვა კულტურებში, შედეგი თუ ნახეს აი ამ ახალი სისტემის? ჯერ ერთი დავიწყოთ იქედან, რომ დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტი არც თუ ისე განებირებულია წყლის რესურსით. და წყლის დაზოგვა ხდება. რა თქმა უნდა, წყლის დაზოგვა ხდება და შეიძლება რომ
ორი ტონა წყლით მოირწყოს საკმაოდ დიდი ფართობი. Და თანაც შესაძლებელია, რომ მოხდეს წყალთან ერთად სასუქების შეტანა, ანუ ფერტიგაცია ქვია ამ პროცესს, როდესაც წყალთან ერთად, მორწყვასთან ერთად სხვადასხვა სასუქებიც შედის. Და ეს ხდება ისე, რომ მხოლოდ აი ამ მცენარის ფესვი ნოყიერდება და ზემოდან არ ხდება ნიადაგის გადარეცხვა, ანუ ჰუმუსოვანი ფენა არის შენარჩუნებული. Და აი მიგდებით რწყვის დროს, როდესაც რეზინის მილებით ირწყვებოდა, ხო, ამ შემთხვევაში ყოველთვის ხდებოდა ხოლმე ჩარეცხვა, ნიადაგის ჩარეცხვა, ესე ჩაღრმავება და ისე მიგდებით რწყვა. თანაც იხარჯებოდა ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, და წყალი იხარჯებოდა ძალიან ბევრი. ეხლა ყველას არ მოუწდება ხელი, რომ დინარის წყალი გამოიყენოს. Და უფრო სამთა წყალში და ფიროსმანში დამრეცია ეს ტერიტორია და ჭაბურღილებს იყენებს იქ ხალხი სასმელად, გაკეთდა ჭაბურღილები და ამდენად ფაქტიურად ის მოსახლეობა იყენებს სასმელ წყალს სარწყავად. Და ამდენად შეუძლია, რომ საღამო საათებში გამოიყენოს ეს წყალი მოსარწყავად და დღის საათებში ჩვეულებრივ სასმელად გამოიყენოს. ნამდვილად ძალიან დიდი უპირატესობა აქვს წვეთოვან სარწყავ სისტემას, მაგრამ არის ძალიან დიდი ფართობები, რომელსაც სჭირდება, თქვათ, უფრო დიდი რესურსი წყლის. Და სარწყავი სისტემების აღდგენა მაინც აქტუალურია დედოფლის წყაროსთვის, იმიტომ რომ ვენახების მასობრივი გადაჭრა დაიწყო. გახსოვთ ალბათ, რომ წინამთავრობის დროს მოხდა ესეთი პოლიტიკა, იყო რა ვიცი, ჩემი აზრით ეს ალბათ არასწორი პოლიტიკა იყო, როცა ჩანაცვლება ხდებოდა და ჯერ მარტო სამთა წყაროში 84 ჰექტარი ვენახი გადაიჭრა, გამხმარი ვენახი. Ну, საკითხი ცოტა მარტივად გადაიჭრა, რადგან სარწყავი სისტემა ვერ კეთდებოდა, ამიტომ გადაიჭრა ვენახები და სხვა კულტურების მოყვანა დაიწყო, თუ რა ვიცი, ზოგმა ვერც მოიყვანა ვერაფერი და ვერ გააკეთა. Და ამდენად თუ კი სარწყავი სისტემები აღდგება სამთა წყაროში, ფიროსმანში, საბათლოში, ალაზნისპირა სოფლებში, ხალხი მასიურად დაუბრუნდება ვენახებს და მოხდება ვენახების გაშენება. Да, თანაც ეს ზონა არის ნაკლებად სარისკო სეტყვის თვალსაზრისით. Თუ სხვა ტერიტორიაზე შეიძლება რომ სეტყვა მოვიდეს და ნაკვეთები, ნათესები დააზიანოს, აქ ძალიან იშვიათად, 35 წლის განმავლობაში აქ თითქმის სეტყვა არ ყოფილა. არის ისეთი ადგილი, სადაც თბილი და ცივი ჰაერის ნაკადების გადაკვეთა ხდება და ამ შემთხვევაში სამთა წყაროში, ფიროსმანში, კი, ალაზნისპირა სოფლებში არის ისეთი კლიმატი, სადაც თითქმის სეტყვა არ მოდის და ამდენად უფრო უსაფრთხოა აქ. ვენახებიც უფრო უსაფრთხოა, ბოსტნეული კულტურების ხილიც მოყვანაც, ასე რომ მეხილეობის განვითარების თვალსაზრისითაც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ სოფლებს. საუბრობდით იმაზე, რომ სარწყავი სისტემებით დაინტერესდა ყველა და ყველა მოითხოვა და შემდეგ ყველა მიიღო. თუმცა აი ჩვენ ვახსენეთ ისიც, რომ ამავე სოფლებში თქვათ სპეციალისტები ჩადიოდნენ, იყო თქვათ სათბურები და მზის ჰელიოსისტემების დანერგვა. მეც მახსოვს, რომ სპეციალისტები ჩამოდიოდნენ, კონსულტაციებს უწევდნენ და ასწავლიდნენ, როგორ გავაუმჯობესოთ ვითარება. ამ შემთხვევაში რამდენად ეფექტური აღმოჩნდა და რამდენად ითვალისწინებენ ისინი იმ ახალ ცოდნას და ახალ პრაქტიკას, რამდენად ნერგავენ რეალობაში? ეს კონსულტაციებიც გაეწია ამ ხალხს, აი საველე გასვლა მოხდა და საველე პირობებშიც ექსპერტებმა აუხსნეს, როგორ უნდა მოეხდინათ ექსპლუატაცია ამისი. ჩვენ ჯგუფები დაგყავდა კიდევ აი ამ პროექტის ფარგლებში. ბულაჩაურში სატრენინგო კურსი გაიარეს, აი ამ ფერმერული ასოციაციები დავაფუძნეთ, ასევე სამთა წყაროშიც დავაფუძნეთ, რომლებმაც გაიარეს რაღაც გარკვეული სატრენინგო კურსი. ასოციაციებში სულ ადგილობრივი მოსახლეობა. ადგილობრივი მოსახლეობა, რა თქმა უნდა. ესენი ძირითადად ეკომიგრანტები არიან და მე ცალკე მინდა ეკომიგრანტების თემასაც შევეხო. ესენი არიან ეკომიგრანტები, ასევე ჩვენ დაურიგეთ ძალიან კარგი ლიტერატურა მომზადდა, როგორ გამოიყენონ ახალი ტექნოლოგიები, როგორ უნდა მოხდეს ნიადაგის დამუშავება, საძოვრების მოვლა, პატრონობა, ეს ყველაფერი დაურიგდათ ფერმერებს, ვისაც აინტერესებდა. მე დღესაც მაქვს ჩემ ოთახში, კიდევ ჩემს კაბინეტში დღესაც მაქვს ეს ლიტერატურა, თუ ვინმე დაინტერესდება, ყველას შეუძლია რომ მომაკითხოს და
Vicces, masala. Asirom, tu ki vin me da interes de bat zaikit, has tavariero mi vidnen am literatura stan zaikit, hon gaitsno da meri is praktikulat gamu irenon da. Atitutik ucheba da modit na opierat gamu irenon, tes modit eko migrante bsheve hot, risit manzik nebavdat da. Kibadono. Eko, eho sul cot ahnis cin da, itzko, eho miraze minda, sana maian proiekte gada, valme minda, asetiram tkoa. Rom, rodisac, gaudabno bis da klimat izcilile bis šedegie, bunebrivi katastrofe bi, da shoda shoda mogle nebi. No, bunebrivi katastrofe bi, šeili ba, eho scalmovart nebi, esaris gualvat avistavat, esaris mezgruli procese bi, momrale buli karishle bi. Da, stori da, jam bunebrivi katastrofe bis šedegat, hteba, rado gahtne, neko migrante ესადამიანები, იმიტომ რომ მაღალმთიან, ჩვენთან ძირითადად მაღალმთიანი აჭარიდან არიან ჩამოსახლებული. Აი სწორედ მეწყრული პროცესების გამო და წყალმოვარდნების გამო, ხშირი გადაუღებელი წვიმების გამო დაზარალდა ეს მოსახლეობა და მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს ხალხი ჩაესახლებინათ სხვადასხვა რეგიონებში. Ჩვენ შემთხვევაში კახეთის ზონა არის ძირითადად მიმღები რეგიონი. Ანუ მაღალმთიანი აჭარიდან და სვანეთიდან ხდება ძირითადად ჩამოსახლება ეკომიგრანტების. Ახლახანს დაიწყო სწორედ ასეთი პროექტი, ეს სენმა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად, ასევე აზერბაიჯანის და სასომხეთში, სამხრეთ კავკასიის რეგიონში ახორციელებს პროექტს დიალოგი და თანამშრომლობა სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში ცხოვრების დონის გაუმჯობესების განხორციელება ეკომიგრაციის მიმართულებით. Და ანუ ხდება აი ამ საკითხების შესწავლა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა პრევენციას, თუ თავის დროზე მოხდება სახელმწიფოს მხრიდან პრევენციული ღონისძიებების ჩატარება, ხო, ეს მოსახლეობა უკვე შეძლებს თავს იგრძნობს უსაფრთხოდ. Არ არსებობს დღეს ასევე ეკომიგრანტის სტატუსი, რომელიც განსაკუთრებულ პრივილეგიას მიანიჭებს ამ ადამიანებს. Და მე ვიტყოდი, რომ ძალიან ძნელია თავის შეჩეული საარსებო გარემოდან მოსახლეობის გადმოსახლება სულ სხვა სამყაროში, სულ სხვა რეალობაში. Და მას უჭირს არა მარტო ფსიქოლოგიურად, არამედ უჭირს საკუთარი თავის რეალიზება, ასე იმ ახალ გარემოში. Იქ თუ მესაქონლეობას მისდევდნენ, ჩამოსახლდნენ და თქვათ აქ მევენახეობა და მემინდვრეობას უნდა მიჰყონ ხელი. Ეს ყველაფერი არის საკმაოდ რთული. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან რთული და სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში სწორედ ხდება სისტემური რეფორმის ხელშეწყობა, რომ განხორციელდეს აი ამ მიმართულებით ეკომიგრაციის საკითხზე სისტემური რეფორმა მომზადდეს და შესაბამის სამინისტროებს, სამთავრობო ორგანიზაციებს მიეწოდოს აი ეს შესწავლილი გამოკვლეული მასალა იმ პრობლემების შესახებ, რა პრობლემების დღეს აქვთ ეკომიგრანტებს, ჩამოსახლებული ეკომიგრანტებს უკვე ადგილზე. Ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ არ აქვთ დაკანონებული მიწები, არ აქვთ დაკანონებული სახლები, სადაც ცხოვრობენ, ან ცხოვრობენ ძალიან გაუსაძლის პირობებში. Მაგალითად, სოფელ უდაბნოში 180-მა ოჯახმა ვერ მიიღო ის სასოფლო-სამეურნეო დახმარების ვაუჩერი, რომელიც ახალმა მთავრობამ გამოყო ფერმერებისთვის და გლეხებისთვის, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ დაკანონებული არ ჰქონდათ მიწები. Იქ ძირითადად სვანეთიდან ჩამოსახლებული მოსახლეობა. ასევე ძალიან ბევრს არ აქვს დაკანონებული თავისი საცხოვრებელი სახლი და არის ვერ აკეთებს მის შერემონტებას. Ჯერ ერთი არც აქვს იმის საშუალება. არიან დაუსახმებლები ფინანსურად, კი? აი ფაქტიურად ეს არ ნიშნავს სახელმწიფომ ჩამოასახლა, მაგრამ საჭიროა რომ მოიყოს ძალიან დიდი დაინტერესება, როგორ ცხოვრობენ ისინი. თქვათ, როგორ გაუმჯობესოთ საარსებო გარემო და საცხოვრებელი პირობები. Არ არიან დასაქმებული, ხშირად ქირაობენ მიწებს, მერე ბანკიდან იღებენ სესხს და მერე უჭირთ ამის გადახდა. Ამიტომ ხდება გადინება ისევ ამ ეკომიგრანტების, იმიტომ რომ სადღაც სამუშაო და საარსებო წყარო იშოვონ. Და ვფიქრობ, რომ აი სწორედ ადგილობრივი მთავრობაც, ადგილობრივი თვითმმართველობაც უნდა დაინტერესდეს. ნამდვილად არის დაინტერესება ახლა პირველი კვლევების შედეგად, როცა ჩვენ ვიყავით რეგიონებში, ნამდვილად არის დაინტერესება, მაგრამ ამას სჭირდება სწორედ ალბათ აი ამ სტატუსის მინიჭებაც, ეკომიგრანტის სტატუსის მინიჭებაც, რომ რაღაც გარკვეული პრივილეგიები ჰქონდეთ მათ, რომ გაუმჯობესდეთ მუშაობა. ასევე შეიძლება რაიმე საწარმოები შეიქმნას, ცირე საწარმოები, სადაც ისინი დასაქმდებიან.
სხვადას აი ეს პროგრამა არის ძალიან დასახვეწი. ჩვენ შევიმუშავებთ ახლა ამ პროექტის ფარგლებში ალბათ აი ამ საკითხებს, რა შეიძლება სახელმძღვანელოდ მივაწოდოთ ჩვენ დაინტერესებულ მხარეებს, იგივე სახელისუფლებო სტრუქტურებს და ვითანამშრომლოთ ჩვენ მათთან ეკომიგრანტების პრობლემების გასაუმჯობესებლად და დასახმარებლად. Да, разве только не сообрет, есть проекты, у кого дофинансебулия, то... Есть проекты, ки, у кого хорциелдеба, Аджараши, Кахетши, Цхетатианетши, да, кому картлши. Сада царьян зиритадат донори, ану мимреби... Да, хлопит, рамден оджахс молитсавс, да, Равадаши, рамден ихани гагрзелдеба, есть проекты. Есть проекты, джер-джеробит вергет, ойт, амцелс миндинар, обсам проекты с гагрзелеба, кидев гагрзелдеба, да, сакмаут, диди рауден обитарьян, неком микрандеби. Анда оджахебис шерчева, рогур хтеба? Оджахебис шерчева хтеба, титон муниципалитетеби дан гуацтоян, чуен ам информация сан, рамдени оджах ხია ჩამოსახლებული. Არსებობს რა თქმა უნდა ამის მონაცემები, რამდენი ოჯახი ცხოვრობს და ჩვენ დედოფლის წყაროში როგორ შეირჩა ეს და დაახლოებით რამდენი ოჯახია დედოფლის წყაროში, გეტყვით ახლა სავარაუდოდ დედოფლის წყაროში 350-ზე მეტი ოჯახია. 150 ოჯახია თვითონ ფიროსმანში. ამაზე ცოტა მეტი 200-მდე ოჯახი არის კიდევ სამთა წყაროში. Ანუ საკმაოდ მასშტაბური მოცვა. Масштабური კი და სადღაც 20 ოჯახი ალბათ სოფელ საბათლოში. Მე მინდა კიდე ერთ რამეზე აღნიშ გავამახვილო ყურადღება, რომ მაგალითად სიღნახში 30 ოჯახი არის ეკომიგრაციის საფრთხის ქვეშ, ანუ რისკის ზონაში, მეწყრულ ზონაში ცხოვრობს და ის ასევე შეიძლება თვითონ ქალაქ სიღნახში, კი. Да, შეიძლება ცოტა ხანში ისინი უკვე სადმე მოხდეს. ეს ოჯახები მონახული ვიცი რა ვითარებს. 30-მდე ოჯახია და მართლა ისიც საშინელ პირობებში ცხოვრობენ. Да, ай превенციული ღონისძიებების გატარება ამ შემთხვევაში იქნება დროული უკვე, სანამ რაიმე შედეგს, ცუდ შედეგს მივიღებთ. Да, არის ეს საკითხები, რომლებიც 3 წუთი გვაქვს და გარკვეულ წილად რომ შევაჯამოთ, აი რა უნდა გააკეთოს რიგითმა გლეხმა ამ ჩვენს რაიონში და სოფლებში, რომ კლიმატის ცვლილება შედარებით შეჩერდეს და აღარ ქონდეს ისეთი მასშტაბური. კლიმატის ცვლილებას ჩვენ გლეხი კი არა, საერთოდ შეიძლება თავრობები ზრუნავენ ამაზე, მაგრამ ჩვენთვის ვერ შევაჩერებთ ხო ამ პროცესს. ეს არის გლობალური მასშტაბის პრობლემა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია რომ მიკრო კლიმატი შექმნათ ისეთი, რომ ჩვენ ნაკლებად დაზარალდეთ. სწორედ ამიტომ იგივე პატრიარქის მოწოდება რომ დავრგოთ ხეები, რაც შეიძლება ბევრი. აი მასიურად უნდა ხდებოდეს ხეების დარგვა, მასიურად უნდა ხდებოდეს გამწვანება, უნდა ხდებოდეს ეს აქციები. ასევე უნდა მოხდეს ტყეების აღდგენა, რეაბილიტაცია. დედოფლის წყაროს შემთხვევაში ჩვენ გრუნტის წყლებისგან ვიღებთ ასევე სასმელ წყალს. თუკი ეს ბალანსი დაირღვა, ტყეები აღარ გვაქვს, უნდა მოხდეს აღდგენა, რომ შევინარჩუნოთ ჩვენ ეს გრუნტის წყლები. და საერთოდ ეს არის, თუკი მწვანე საფარი იქნება, გახშირდება და აღარ მოხდება მისი განადგურება, შედარებით ნაკლები იქნება ხო გავლენა და შერბილდება კლიმატის ცვლილების გავლენა მოსახლეობაზე და ასევე ნიადაგზე. სარწყავი სისტემები უნდა აღდგეს და რაღაცნაირად უნდა შევებრძოლოთ ამ პროცესებს ჩვენ. Რამდენად არის ხელისუფლებაში ინტერესი და ეს გაუდაბნოებასთან ბრძოლა მხოლოდ საერთაშორისო გრანტებზეა დამოკიდებული, თუ თქვათ ადგილობრივი თანხების ხარჯვაც ხორციელდებოდა ან იგეგმება მომავალში? Მე ვერ გეტყვით რომ ეხლა ადგილობრივი თვითმართველობაში ეხლა ხდებოდა აქციები, ტარდებოდა ხოლმე, როცა ნერგებს ყიდულობდნენ და სკოლის მოსწავლეები იყვნენ ჩართული და რაღაც ფართობებზე ხდებოდა ამ ნერგების დარგვა. გარემოს დაცვის სამინისტრო ვფიქრობ რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული, აი თუნდაც ჩვენი პროექტები ყოველთვის გარემოს დაცვის სამინისტროზე გადის და ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, გინდა რეკი, ასევე სენი, ეს ორგანიზაციები ყველა თანამშრომლობს გარემოს დაცვის სამინისტროსთან და ერთობლივი თანამშრომლობით ხდება ეს ყველაფერი. Მე ვერ გეტყვით ახლა ფინანსები, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, რამდენად სახელმწიფო სტრუქტურები რა თანხებს ხარჯავენ ამაზე, მაგრამ ის რომ გვერდში დგომა და თანამშრომლობა არის, ეს უდავოა.
თუმცა ადგილობრივი ბიუჯეტი ალბათ საკმაოდ მწირი იქნება იმასთან შედარებით რა მასშტაბებია. იცით უკვე დადგება დღის წესრიგში ის რომ აი გარემოს დაცვითი გეგმები შემუშავდეს მუნიციპალიტეტებში. ჩვენ გვაქვს რისკის ბუნებრივი კატასტროფების რუკა გვაქვს აი ამ სენის დახმარებით გაკეთდა ეს ყველაფერი შემუშავდა რეგიონებში და ეს რუკები არსებობს. თუკი დაინტერესდება ნებისმიერი ხელმძღვანელი, შეუძლია რომ მოიპოვოს ეს ყველაფერი და კონდეს ინფორმაცია, რომ იცოდეს რა საშიშროების წინაშე. დიდი მადლობა სამცხორ დამოიწურა, ჩვენი დრო უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს იყო დედოფლის წყაროს საათი. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ და ერთი კვირით დაგემშვიდობებით და აქვე შეგახსენებთ, რომ მომავალ კვირას 17:30-ზე ობიექტივის და მაყურებლის კითხვებს დედოფლის წყაროს ახალი გამგებელი ნიკოლოზ ჯანიაშვილი უპასუხებს. მანამდე კი დღევანდელი გადაცემის განმეორებითი ჩვენება შეგიძლიათ ნახოთ დღეს ღამის 1:00-ზე. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.